თერჯობა, ჭიათურა, ტყიბული, ხონი, მარტვილი, შუახევი, ქედა, ჩაქვი, ოზურგეთი, ცაგერი, ლაგოდეხი, საგარეჯო, ბოლნისი, დმანისი, წალკა, ხაშური, კასპი, ბაკურიანი, ადიგენი, ყაზბეგი, თიანეთი, მცხეთა, თბილისი. საქართველოს სხვადასხვა კუთხეში 30 ახალი კლინიკა იხსნება. 30 ახალი საავადმყოფო 30 დღეში. გვადანაშაულებდი რომ არ სრულდება ეს პროგრამა მათი იმედგასაცურვებლად და ჩვენი ხალხის გასახარებლად, მინდა ვთქვა, რომ მე ჩემ დაპირებას ყოველთვის ვასრულებ. ხელმისაწვდომი და ხარისხიანი ჯანდაცვა საქართველოს ყველა მოქალაქისთვის. მთავრობის დაპირება, რომელიც სრულდება. საქართველოს მთავრობის 10 პუნქტიანი გეგმა.